ახალი კურსი სტუდენტებისთვის დემოკრატია და მოქალაქეობა ამ სახელწოდების მქონე პროგრამა საქართველოს 8 სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში ამოქმედება. სამოქალაქო განათლების პროგრამას ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტო დააფინანსებს. პროექტის მიზანი კი დემოკრატიული კულტურის გაძლიერება და სამოქალაქო სექტორის განვითარება. დამფინანსებლებსა და უმაღლესი სასწავლებლების ხელმძღვანელებს შორის დღეს თანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა. მოწყალებები მომზადებული და ეს როგორც სალექციო კურსი უნდა დაინერგოს უმაღლეს სასწავლებლებში არჩევით სავალდებულ კურსად. მე ვფიქრობ არის ძალიან პროგრესული ნაბიჯი, როდესაც საქართველოს კურსი დღეს მიმართულია ევროკავშირისაკენ. ახალგაზრდების სამოქალაქო განათლების სამაღლება მეტად მნიშვნელოვანია. დღევანდელი ღონისძიების მიზანია გავაფართოვოთ ჩვენი სამოქალაქო განათლების პროგრამა. ახალი კურსი ემატება დამატებით 8 უნივერსიტეტს, სადაც სამოქალაქო განათლების ფარგლებში სტუდენტები ადამიანის უფლებებს და დემოკრატიას შეისწავლიან. თუ გავითვალისწინებთ დღევანდელ პოლიტიკურ ვითარებას საქართველოში, დღეს სტუდენტებისთვის ამ თემების სწავლა ძალზედ მნიშვნელოვანია.